მე ვარ ავთანდე გუხიანიძე 19 წლის ქუთაისიდან. ორი რამ მიყვარს მუსიკა და კალათბურთი. ნუ კალათბურთი ალბათ იმიტომ რომ ალბათ კი არა იმიტომ რომ საქმიანობ ამ სფეროში ვარ მსაჯი. აი შემოგვიწადე ხიგი. რა ხო დამინა ესე კარგად თა. აი მე ეხლა შენი მღერა და ჩვენ გიმსაჯე. არა ჩვენ ვერ უსაჯე. ჩვენ არა აი ჯიურის წევრები უსაჯე. მუსიკალურად საერთოდ არ ამბავს არ ამბავს მუსიკალური დამთავრებული ანამე მუსიკალური განათლება არ აქვს უბრალოდ მოვედი აქ. რა ვიცი რატომ მოვედი არც მე არ ვიცი მაგრამ მოვედი. მოგესალმები. მოგესალმები. გაგვეცანით. ავთანდილ კუხიანიძე. მეც მინდა საიდან გაქვს? ქუთაისიდან 19 წლის. ქუთაისიდან 19 წლის. იქ რაღაცა ხდებოდა რაც ჩვენ გამოვტოვე და უნდა გითხრა რა ხდება. საჯი ვარ, კალათბურთის საჯი ვარ და ამ შემთხვევაში სკოლის მოსწავლეებთან ვმუშაობ პროფესორ დონე საქართველოს კალათბურთის ფედერაციაში. მართლა? გამაგარია. სუდია, მაგარ კაც. რამდენი ახალგაზრდა ყოს, რომელიც არის სპორტით დაკავებული და ჯანმრთელი ცხოვრების წესით. თუმცა მუსიკალურათაც უნდა ნახოთ ახლა შენი შესაძლებლობები. კი ბატონო. და როგორი ვერსია? კარა ისინი რო იყო YouTube-ზე რო დევს იმიჟი. აკუსტიკური ფილმების ისინი ფოტოები. Strangers in the night exchanging glances wandering in the night. What were the chances we'd be sharing love? Before then I was through. Something in your eyes was so inviting. Something in your smile was so exciting. Something in my heart told me I must save you. Strangers in the night up to the moment when we said our first hello. Little did we know love. გარიმა რა მინდა გითხო თქვენ სახალხო კორპორატიული გექნებათ კალათბურთის ფედერაციაში წელს? არ ვიცი. არა, არა. შემირჩევა რომ დაგეგმეთ და იქ უნდა იმღერო და დარწმუნებული ვარ ძალიან დიდ მოწონებას დაიმსახურებ. ესე იგი მე თინა თინი ვარ და ავთანდილი ხარ, მაგრამ აი მე. მაინც უნდა გითხრა რომ სპორტი განსაღი ცხოვრების წესი. მე სპორტთან ვარ ძალიან კარგად, მით უმეტეს ჩვენი არხი არის სპორტის ყოველწლიური კომაგი, კალათბურთი და მადლობა რომ მოხვედი. მადლობთ. ძალიან საყვარელი ხარ და მადლობა რომ მოხვედი. მე ვისი ამომნე რომ შენი სიმღერა შეარჩიე. ნამდვილად ძალიან პოზიტიური ადამიანი ხარ. მადლობას გიხდით რომ მოხვედი და შეფასებას დავიწყებთ. მე მგონი არა. უფრო არა. არა, სამწუხარო. არ ჩემგან გაქვს არა, მაგრამ დიდ წარმატებას გისურვებ. მადლობა რომ მოხვედი. მადლობა. წარმატებები. საყვარელი ძალიან საყვარელი ისინი ჩვენ გვიშტვენ ორი ერთნაირი